იქნებით ფარისეულები. ისინი ვინც ფიქრობთ, რომ ეშმაკობას ყურანის ხმამაღალი კითხვით გადაფარავთ. ჰაფესი. მე-14 საუკუნე. ირანელი პოეტი. რეალური ამბის მიხედვით. სორაიას ჩაკოლვა. ფილმი გახმოვანებული აჯარანეთ.com-ის მიერ. წეული შაჰის გადაგდების მერე ირანმა რადიკალური ცვლილებები და განვითარება შეძლო.
გამიჩერეთ. Merci. Manon. შეგიძლიათ ამეხმაროთ. რადიატორის ბრალია. გადახურდა. ჯოდოი. ძალიან რთული გზაა. რადიოთ ნემიზარან ბე მაში. ხვალ შევხედავ. მომისმინე. საღამომდე საზღვარზე უნდა დავბრუნდე. მეც გადაგიხდი. ფული არ მინდა. დღეს არ მუშაობ. რატომ? დაღლილი ვარ. ცოტა ხანში მოდი. ნახავ რამეს თუ შევძლებ. უბრალოდ საზღვრამდე მინდა მიმიყვანო. საზღვრამდე. გავიგე. გავაკეთებ თუ შევძლებ. რაშ მინდა ზამარაც. აი ბეშე. არის აქ კაფე. შერო. კი, ზევით. მადლობა. ეს მე ინგლისური ვიცი. ინგლისური იცით? სტრაფად უნდა ვიტყვი. ამ სოფელში ისეთი რამეები ხდება, რაზეც წარმოდგენა არ გაქვთ. არ უნდა შერჩეთ. ეშმაკები არიან. ყურადღებას ნუ მიაქცევთ. ბებერი შეშლილი. შენ წინაპრებზე ლაპარაკო. უარგისი ქალი ხარ. უცხო კაცებს ელაპარაკები. წადი, მოშორდი აქედან. კეთილი იყო შენი მობრძანება. მე ამ სოფლის მეთაური ვარ. მე და შეკ ჰასანს ჩვენ მოლას გვინდა ვახშამი გაგიზიაროთ. ხელისუფლების წარმომადგენლებს გვევალება სტუმრების მიღება. მადლობა. მე უბრალოდ ველოდები რომ ჩემი მანქანა გააკეთო და მე საქმე მაქვს დასამთავრებელი. რა საქმე? უბრალოდ საბუთები. საბუთები. ბუღალტერი ხარ? ჟურნალისტი. შენი აქცენტი სადაურია. საფრანგეთიდან ვარ. ახლა სწორედ იქ ვბრუნდები. ჩვენი აიათოლა. დალოცვილი იმამი ხომეინი საფრანგეთშიან ამყოფი. იქ კარგად ექცეოდნენ. აუცილებლად უნდა ჩამო. წამოდი. ძალიან ვაფასებ, მაგრამ არ შემიძლია. მადლობა. მაშინ იქნებ ჩაი. მოდი, სხვა დროს იყოს. მადლობა.
დაგინახა? გული, რა ხდება? ჯონა, ყველაფერი კარგადა? მა გურბინეთუნ? მიყვარ ხართ. სიზინი ისტი. შეხედეთ ჩვენი სტუმარია. მიმუნე ფარანგი დორი. თქვენი თამაშით და მე ჩაის გავუკეთებ. შომაბერი ნუთუბა. წამოდით ჩემო საყვარელო გოგოები. არი ნერვიულად აქვე. ფატოცო, ბურო. აქვე რა. ამინ ჯონა, ამინ ჯონა. მაპატიეთ, იმდენი გამოიარეს. შენები არიან? ჩემი დის შვილი შვილები არიან. სორაიეს. მე ზახრა ვარ. ზახრა. ზახრა. შეშლილი ხარ? ისინი ასე ფიქრობენ. და ამის მერე, როცა მე უცხო ადამიანი სახლში დამპატიჟე. მზად ვარ დავეთანხმო. დაჯექი გთხოვ. ჩაის დაგისხან. მერე გადაწყვეტე ვინ არის შეშლილი, მე თუ ისინი. ეცები? ჰადია. აიათოლა. აიათოლა ზა ბანდე. კალებს მოწევას არ უგძალავს. From smoking. დღეს ძალიან დაუბერდი. 100 წლით უფრო დიდი ვარ ვიდრე გუშინ ვიყავი. მაგრამ ზუდის კარგისგან გარჩევა შემიძლია. ის რაც აქ გუშინ მოხდა. ზუდი იყო. გუშინ? თვითონ ეშმაკი ესტუმრა ამ ადგილს. ალაჰმაც იცის ეს. მას თუ მოუნდება შენს გაიგი. ჩართე შენი მოწყობილობა. აქ ქალის ხმას არავინ აქცევს ყურადღებას. მინდა ჩემი ხმათან წაიღო. ماشي, რატომ უნდა მოგისმინო? თუ როგორც ამბობ, შენს ხმას ყურადღებას არავინ აქცევს. Here მოისმინე ჩემი ამბავი. You will და მიხვდები რატომ უნდა მომისმინო. There are men. აქ არიან კაცები, რომლებიც ველური ძაღლები არიან. There are. მათი ნადირობა სორაიას ქმარზე. It's Sorai. ცოტა ხნის წინ დაიწყო. Ali. სორაია დათანხმდება, როცა მიხვდება, რომ ეს კარგია. კი, მაგრამ ქალები ზოგჯერ ჯიუტები არიან ხოლმე. ალბათ გეცოდინება შენ ძოლისგან. უნდა დაარწმუნო. ღვთისნებით. არა, დაარწმუნე. არჩევანი არ აქვს. ღვთისნებით. ჰეი, ღვთისნებით არ მჭირდება. შენზე ნაკლები მოლა არც მე ვარ. ასა შენი ციხის წარსულის მткиცებულება მაქვს. მეშკან ბესანან ბაგეშენ სანამ ბალო. ფინ შაჰის დროს დანაშაული ჩაიდინა, ახლა თავისუფალი ხართ. მაგრამ მომავალში დანაშაულს არ შევეგუებით. მე მუქრები. უბრალოდ გახსოვდეს. ვინ იცის შენზე სიმართლე? მე და შენ ერთად ვართ. მაგრამ სორაიაში დარწმუნებული არ ვარ. მაშინ დაელაპარაკე და არწმუნე. ნახე ვინ მოდის? ჩვენი წმინდა მოლა. მე ვარ მიდელმო. ბაი.
მშვიდობა გქონდეთ, ქალებო. სორაია. არეთონ ხო? როგორ ხარ? ალი სახლში არ არის. სორაია. შენთან მინდა ლაპარაკი. შემოსოვად. რა ლამაზი გოგოები არიან. ბაჩოჰოი ნაზანი. ვა. აჭა, ინჯ ბემონინა. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა ბეთკომი. სორაია. მან ალი შენი თუ გმაყოფილოა. ალი აღარ მომადამიჩო. ამბობს რომ არ ელაპარაკები. შმოდი. ყურადღებას არ აქცევ. რომ მასზე უარი თქვი. ხო, ის შენი ხმარია. მას უფლებები აქვს. ხომ იცი? ბევრი უფლება. უარს არაფერზე არ უნდა ეუბნებოდე. ალი უკვე 20 წელია ჩემი ხმარია. ჩემი შვილები ჩემ წინ აღნე განეცხო. ჰატა ფესარამა ბანდოშმენ კარდა. საიხანო. ქალს შეხვდა, რომელიც მოსწონს. ხად ბეგ. მაგრამ ორი ცოლის შენახვა არ შეუძლია. ის ნემირესე ხარჯე დუთო ზანობედე. იგი სახს მოგცემს. ხუნა რო ბარდორით. ავეჩს. გოგუებს. ხუნა რა მოლე შუმა. მას ცოტა მიწასაც დასამუშავებლად. შპექორი ბარდოშკნი. ნუში. მაგრამ მეც არაფერს მოგცემს. ხარჯი ნემიჩუნებ. ეხონე ეს პატარა სახლი ქვიანი მიწით მე და ჩემ შვილებს ვერ შეგვინახავს. მისი შემოთავაზება გულუხვია. მე მომსა კიდევ რაღაც მიხასთან ბოშომოდა ალის ვეღარაფერს უზამ ვიშკას მარფუნის მე შემიძლია მან და ხეთმა შენ და შენი გოგოები შეგინახოთ აი მასუმე შომა ბოშა ყოველ უდიდესი პატივისცემით ბანდეგოჰი რა თქმა უნდა ხეთმა მინეს გესტუმრები ხოლმე ნიშნი მაგრამ ჰარფ უკეთ გავიცნობთ ერთმანეთს ისთან ბოჰამ აშნა მიში ბაბემროთა განმალობაში შეიძლება ხანუმ ხოთბეიცი ასეთი სიტყვა არსებობს სიგჰე ამუტრუებითი ცოლი ისლამაზი სიგჰე ისლამი ამის ნებას გვაძლევს ბოდობაჩე ბოროგო გაიტრიე ჯალა დონაფარ რა ხდება ამდიგე ხოსუს პირადი საუბარი გვაქვს სახლი დატოვე შეიქ ჰასან მოლა ვინც არ უნდა იყო იო არ ქუფტიგე ეს მე და თელსოფოს ფეხზე დავაყენებ და უმიზარავს არამო ხიჭი უნდა გრცხვენოდეს აგალეს მინდა ციგნს არ წვენ. გეთქეთიონ დასტოი ნაჯესტეთ მიგრი. ზაჰრა. ზაჰრა, ცუდად გაიგე. ძალიან ვაფასებ სორაიას. მასთან წმინდა მიზნებით მოვედი. მანამ მოხდარამ წარე. მან ბონია წმინდა მიზნებით დამიჯერე. ერთადერთი სინამდვილე შენი ვნება. სიქე ჰი წმინდა ბოზი. როგორ ბედა. დაეხთის რისხვა დაგატყდეს თავს. და მე საფლავე მიზრუნოს შენსა და შენს მომალას სამთავრობაზე. გაეთრიე. ჯადოქრებო. ზა შენი შხამი დაგიბრუნდება. ჰეი, ქალაც და მოგწამლავს შენს. და მოლეთქრო. საბ დაელოდეთ და ნახავთ. ორივე ნახავთ. შეხრა ხდება შენს ქორწინებაში. ნაჩქე ალის ბოზებთან დადის? ვინ არის ქალი? დაზაშტ მასთან გძინავს? შიზი აძლევ იმას რაც საჭიროა. ჯორები დადის რომ არა. ჯავ მიპასუხე. აჭი იღებს რაც საჭიროა. მეც ვეღარაფერს მიცემ. გაიყარე. თალო ეს მიეცი. დესმედე ბაჩი და ჰასანის სიქეი გავხდე რომ ჩემმა შვილებმა არის შემშილო? არა, ასე არ შემიძლია. ეს გოგო ქალაქიდან ვინ არის? მერი. მერი ქვია. ბაფარო. ვასა რამე გონაკო? 14 წლის არის.
چشم نتلی توالی بیاکس کباش دکتر ماما میسی یکی میا بوری پولی اکس اونده چه مواخش جان ممنون علی دخماری بسته پرده شویلی سنت سوات درد منه بولی و رو که قوال پرزه مایلا پرکسه سیکو دیلی گایز کجا میدی؟ سایدانی چی خودش میگه بیچفتن تفسی کپسی برای پسرش دیدکو سامیز گامو اونده ده افرسان علیم ده مولم خویل پری ده بگنیس خویل پری اونده گاوی توالیستی نود შემარცხვინე ქალო თანაც ჩემ სახლში ჯრიმ ხთვის კაცთან დამცინია მანა მას სასაცილო გამხადე მეჩერდი როგორ ბედავ როგორ ბედავ გაჩუმე ემრუ მულა ჰასანი დღეს აქ შემოთავაზებით მოვიდა დედა თქვენს გაყრაშეს თავაზა დამან უარი უთხრა ქალი რომელსაც სუფრასთან ხორცის მიტანა არ შეუძლია ხოს არ მაძლევ ხორც პრინცესგან ვერ გავაკეთებ მერის ხორცი მაგიდასთან ყოველთვის აქვს და უფრო მეტიც იცის ცოლი როგორი უნდა იყოს მასზე ნუ მელაპარაკები ქალაქში გადავიდოდით ჩემ სამსახურთან ახლოს რევოლუციის მცველები გახდებოდით საკმარისია мама შეიძლება შენთან ერთად წამოვიდეთ რა თქმა უნდა აქ ვერაფერს გააკეთებ მაგრამ ამ ქალს არ უნდა რომ მისი ქმარი და ბიჭები ბედნიერები იყვნენ რატომ არ გიშვებ ფაღალოდ ბიჭები бас გოგონებზე რა სიტყვი მა ხოზა არ მინდა ჩემმა შვილებმა იშიმშილონ მოლეობა გაქვს როგორც ქმარს როგორც მამას კანონითაც და ღმერთის წინაშეც ასე ვერ მიგვატოვებ ძა ჩემზე რა სიტყვი შესწოლზე მოლა შეურაც მყოფელი წინადადებით მოვიდა დიახ ენგონ თითქოს ბოზი ვიყო როგორი ქმარი ხარ სად არის შენი ღირსება შენი თავმოყარეობა მამას ასე ნუ ელაპარაკები Ошац минде. Гац минде сибинзуре. Радеки. ამისთვის 25 თუმანი უნდა მომცე. ეს კაცების სამყაროა. ეს არასდროს დაივიწყოთ ბიჭებო. გზად მიდიხარ. ბოლანჟავედით. გზად მიდიხარ. გზად მიდიხარ მეთქი. ასე ნუ მიყურებ. ასე ნუ მიყურებ მეთქი. სად ჯანდაბაში მიდიხარ? ბოდო ბაჩო. სად მიდიხარ?
میتخری بودو اگه تا گاغرتو اون ده گدگی خدوس هرگه ده میخدیس گرگه دویس نم سوپلیس دوس ابراهیمز دویلا پرکبی اسمو مسمیس رد چمی کماری گرده ایچوالا چم زده کرزینی با اون داده وقتی تا پدر رو بیقویم شبله به مایزول از قدسه میموشالم روم چیم توی سچ میاد رسط اون داده این مساگه تب دا خلوط که سبری بیقو شیریار کنیه خودت که میتونی؟ خودت بی رسط گولی سخمم دیگه نمیزارم ارس می درس چه میشویله بیام سکم سرگا وکت نصر دخترم پس باید ماشین دایی چاوی سنی پروچیره بس مایشوی ام موسیر چخویلو بازه مغلاد کخر گخ سودیس شید لبا اک دارچید آرا اک تو دارچه بیم خلود میسید غبز گامرد لبا قورت غبو بازه سخشی تو داد زینود خونده دا مخمارو چه میچولی؟ چه میچولی؟ را مختار آوه دا اکی میکالاک شی چاوی دا دا شنطان موه دی رد کمه اونده گی میت ساموه آره گای خسنی رازت ویلا برکت چاوی دا تحشم خمیرتی ایخوز شنیم پرولی خمیرت ما داگلو تو زهرا سیام اونه بید که خماره بید بوگان دایی خیه چو اینز داگ سوی توالیم سوی رو جرب منفرد میشه نه دام شدی کاچردی زهرا رامز موی پیکلپس دیداشنی آوادا محسه اک دارچی شویلو سالیانز لیریا ایزالیان زلیریا شویلی از داد زلیانی کورزینه بیس میره گاه چینا عراوی سیگونا روم شیز لب دا مگرم گاه چینا مختی سغالو بید محسینی گاو چند میتخاری روم کارگا دا میتخاری هاشم سخیولی دا گزالوش توی سونده مومم زدود تمام خرید زلیم زخور آره شما که بگیر خومی چیز ازی گرده سویلی کالی کاتس مارون دا نخوز ارسک مارم موگیدگن تاجارا بیت کومی موسیقی
ჩემს ჯენაზაში. მისი გვამი ჯერ კიდევ აქ არის. ასე გაძარცვა, როგორ შეიძლება? ხეჭალ არ გწვენია? რატომ ვეღარ გამოიყენებს? დააბრუნე. პირველმა მე დავინახე. ეს ნივთები ჰაშემს ეკუთვნის, შეიძლება დასჭირდეს. საკრავი მანქანა, ისიც კი არის, ის ნემსი რა არის. ახლავე დააბრუნე. მისი ცოლი გარდაიცვალა, თვითონ საცხალია. შენ საქმეს მიხედე. ზაჰრა. დიახ. მოდი აქ. ზაჰრა. ჰაშემმა მოგვიყვა გუშინ რა მხელა სიკეთე გამოიჩინე. მისი და მისი ცოლის მიმართ. დიდ მადლობას გიხდი. საავადმყოფოში უნდა გადაგვეყვანა. ვინმე შეეძლო მანქანით წაყვანა, მაგალითად შენ ალი, შენი ლომაზი მანქანით. მაგრამ შენ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი მგზავრები გყავს. ახლა არა ზაჰრა. ამას მნიშვნელობა აღარ აქვს. ახლა გლოვის დროა. თან ჰაშემზე ზღელავთ. ჯერ არც კი დაგვიკრძალავს. არ მინდოდა წენინება. ზაჰრა. ჰაშემი მარტო თავს ვერ გაართმევს. საჭმლის მომზადება, დალაგება, მოხსენი. ისეთი ბიჭია და მასზე ზრუნვა დედის გარეშე ძალიან რთული იქნება. არ შეგიძლია სორაიას დაელაპარაკო. ვიფიქრეთ იქნებ მისი დახმარება შეძლოს. მას შემდეგ რაც თავისი სახლის საქმეებს დაამთავრებს. ბალე, სოფელმა ერთმანეთზე უნდა ვიზრუნოთ. ზირე ბალე ამდიგერ ვიგი. ასე გინდათ? თქვენ იზრუნებთ საქმეს კი ის გააკეთებს? თქვენ თვითონ დაელაპარაკეთ. ზაჰრა. შენგან უკეთ მიიღებს. უკეთ მიიღებს თუ ხელფას შესთავაზებთ. რა თქმა უნდა. უნებრივია, რომ ხელფას იქნება. კარგი იქნება. კარგი ანაზღაურება უნდა გქონდეს. მაგრამ ეს მისი ფული იქნება, მხოლოდ მისი. ალო, კარგი, კიდევ? მხოლოდ მისი. არც საჭმისთვის დახარჯავს, არც საწვავისთვის და არც შენი ქალებისთვის. გრძელი ენა გაქვს, ჯადოქარო. სემას ბევრი ლაპარაკი ჯობია. საკმარისია, გადავწყვიტეთ. სორაია ჰაშემთან იმუშავებს. ზაჰრა. ზაჰრა. ძალიან ბევრი მოგდის. ძველი დრო აღარ არის. შაჰი აქ აღარაა. ძალიან კარგად მესმის. რა დუსტონებად მიგა. მეგობრულად გაფრთხილებ. ენას კბილი დააჭირე. მათთან ითანამშრომლე. პატივი ეცი. ის მიეცი რაც უნდათ. ხოშო რაფია. შენ ასე იქცევი არა იბრაჰიმ? რის პასად? ამაზე არ გიფიქრია? გააჩერე როცა მის ნივთებს იღებდნენ. ღმერთმა დაგლოცოს. შენზე ამბობდა რომ კარგი მეგობარი იყავი. უსაფრთხო ადგილზე დადე. სორაია. აზიზამ. მოხსენ, სადმე დიხარ? გაუშვი სორაია. სადილის მოსამზადებლად დაბრუნდები? არ ინერვიულო დაბრუნდები. ისან ნემიზან. აუცილებლად. ხოდა ხე. კარგია. კარგი. დღეს.
بیا بریم. İslam'ı mübarek kesme, cehsine bozurgamını, İslam'ı mübarek kesme, Ersin'i sağlamını... Ay, kadar kaçırdı. Ne kon? Sasa çıl var mı çırdı bak Halikaba? Siye baba, ben de amenin ne olazım. İyi misiniz onda şeker o, biz kadar ihtiyaç. Siye kimi dükkiye pulu girer bir an. Haşem gıf her kadar. Haşem, ben mitkilerim kısa oğlu için müzliye retmine izgı bak eto. Şenze var çoşu. Şem o prontu? Haşem, ikargat gekseva? Սեսևդիանի է, մագրամ սամրտլի ենի, մերդ մադալոցոս։ Միս մին եմ։ Միս շեգիտլի ես շեմ մինախով։ Ակ խոլպերի առած դղեմ դգամովի մշավ է, մին դա ուսապրտխու ատգիլ ասի ոս։ Իմ շեմ տխովաշիտ ու խորս մոշիվ դ Ես դասաց կսի եմ, շենի շանսի ակը նձախույդը, խոչախը։ Հլամազի եմ, Հլամազի կալի վիտ գամովի խուրեմի, ձալի են դիդի մատլովը, Հլամազի եմ։ Հոճաղ բիճեբո, կարգ է բիխարդ։ Կալակ շիրոտիս գադավոլդ մամա։ Մալ է։ Եշապսար։ Մատլովա բոս։ Հաշը։ Եջունան։ Մատլովա բոս։ Որբունատ։ Դետատա գոգոյ բիր ասի զամեն։ Հուն էր ույ ուլով, խվել ապրս միլ խետավ, սաղջի ձադի։ Մաշալլա, մաշալլա չէ պսար էի, որի չանդ։ Գոնի Սորայիա սատը հաշեմ շորիս ռաղացախտեղա։ Սորայիա։ Սորայիա։ Ասետիրա արիս։ Սայրանիցի։ Միս աղջի մուշավոպս, հաշեմի քրիվիա, էրդատ բևդրոս ատարեմ են, դաս ամբոպ, խալատի չակոլույթից չեպա, ես գինդա, թու մոգուդեպա, միսի շենախվա աղարմում միձև սարա, ագրամ ախլա պուսագրով էպս, սոտա խանշի թյթոն գագեղրեպա, Մի խարշերում սիմարդլ եմ աստավլո։ Միցի շենից արսուլի շես ախեպ։ Երդի սիտխա, դա շեն չակ կոլավ են։ Մագրամ իմբրահիմիս դարձմուն է բամոգիցևս։ Մոցմես մոգտխոս, Սորայիաս ձալի են դիդի խանի այիցնոպս։ Մեյուար از این بهتر نمیشه نم بنداز ببینم سیلم شدو بیسا زهرا رزه تو دک جرده با میتخاری این دامنه جا اخلی خود بلو که کس گونی از کساوی لیا هاشم تن روم نخه ها ایس اریس چیم مدی شو مشه میکره؟ روگورت شانس هاشه میست سولیز بچه دی ما این ساگی خیه رسیش چرده بدا؟ اخالی کالی خواست رو مستت میست سمس؟ بسونه سورایی از خو مرگولیس خو رسم با هرگین ده تاویس مکتونه با تلیت خوره با چاریگانه ای قوی زهره مرتلیه چاریگانه خر گاچوم دیده تواریتی رزه لپرکو باری لپرکو شاید نیچیزایی ایکنه براغت
چیزی نیست არაფერი ხდება რაც უნდა ვიცოდეთ ვიცი რომ სორაია ალის უარსეულობა მაშინ რა შედაჭერდება და სხვა ქალები იმიტომ რომ სამარცხვინო კაცია ისეთივე როგორც ყველა აჭამდა ბედნიერი იქნება ფშიერს დატოვებ და მაინც მიიღებს იმას რაც უნდა და თან შენ დაგაბრალებს ვიცნობ სორაიას კარგი ქალია მისი ცოლი ხარ ალის ფრიგიდული ცოლის გამო ვერ დაადანაშაულებ არავინ იცის ცოლქმარ შორის რა შეიძლება ხდებოდეს ამას უნდა ხდებოდე ლეილა خوده ده لامازیا؟ آره عزیزم کی ساقرالو ძალიან ماما ده ده وین وار بذار ببینم اخلا میوختبی گاو زروخه؟ آر وار زروخه؟ ماما იქნებ სპილო? დედა. კარგი. უნდა დაუბრუნდეთ და სადილი გავაკეთოთ. შეხედეთ ანგელოზები დედა სორაია შემაშინე დღეს ადრე დაბრუნდი არის საქმე არ მქონდა ბევრი მანქანა არ არის მოხსენი სად არის წევს დაიცა და ფეხი იტკინა ტიროდა და დაიძინა ისეთი არაფერია პატარა ნაკაჭრი აქვს ხაბ უკვე ყველაფერი გავაკეთე სადილი გუმელშია. ცი ხო კარგი სუნი აქვს. ხო, ახალი ცხვარი იყო. იქნებ დარჩე. ერთად ჯამოთ. არა. სახლში უნდა დაუბრუნდე. რა თქმა უნდა. უბრალოდ არ მიყვარს მარტო ჯამა. მოხსენი მალე გაიღვიძებს. ხვალდილით მოვალ. اگر تبا چمغان ساسامرتلو چاتارებას თუ ელი გულწრფელი და სანდომოწმე მომიყვანე შენი მეგობრები და ჯორიკანა ქალები არ მინდა ხუდეთო რომლებიც სორაიას ვერ იტანენ აიო ჩაფოფტოდან შოჰეთ ესაბ ნემიშა ყანუნეს ისლამის წესები გვეუბნება რომ ჰარ შოჰეთ მოწმე შეიძლება ნებისმიერი იყოს ადამიანებს არა კიცებულება მომიტანე და არაჭორები. იბრაჰიმ. ახლა არა ზაჰრა, დაკავებული ვარ. ვიცი რომ შეთქმულებას ამზადებ, რომელიც სორაიას და ალის ეხება. შეთქმულება არ არის. საჩივარია. გაფრთხილებ, ნებას არ მოგცემ ჩემს დიშულს რამე დაუშავა. ალი კაპები ქალებს უნდა გაუკეთონ და არა ზაღლებს. სორაია ზეუკეთესი ცოლი და დედა არ არსებობს. ველი მოფეკ ყველას გვაინტერესებს. დიდი ხუნე ჰაშემირე. ჰაშებთან ამდენ დროს რატომ ატარებს?
اینجا اون داویت صادر اختبا تو کاره شنی سکمی هر عریس شراغ اسمیز کالی خار شنز دکرز نباس رو پیک رو ده مرد لای ابراهیم سخوری گخته ارا پریت خارو کتسی مونزه سیک هخزه دروی بیت سوزه اورچ خولی سوزه شد کموله بسات خوب بشین زن آمده. سوستا در ویت سیراس. فقط مزن. مم خود زد متی صلی بر. قابل نه. شد کموله بیز غیر سیار بر. سرایو. قطع بیرا قطع سکه مامن. سک می اوندم میاد او. هاشم تن آرونده دبرونده. میاد او. اس سام سخوری چه میرت در تیم می دیا ورز آب مول. ورز در چه بی. سوستا دام قطع ما می تخلص رام سام سخوش داو تخم می بادی. کارو بگیرم. اخلاقی کموش آب. هر زم مول. نگارش می‌دارم. علی شنزه چی بیس؟ سلاسه ای خود. درسته اوب نبی. آره پس تو را می‌سوید که می‌رتقم س. سرایا. سرایا ارمیس من. شود زیاد رام داغی شو. اون آخون با. اسمالا قبل سات که دارت من پسکو تاری کودی گله خلاص. شد کمله برای سبب. حال دی دارم است تو دیده سیت ارم سخ باگوس. زیادی خیالات دارش داشت. تو هیچ. ورسه دستیت سبلا سیت خوب شوریس کیت خوا. نیست. ساقواره او کاری سلام علیکم سلام علیکم شما جان خوش آمدید سلام علیکم علیکم السلام خیلی خوش آمده ما میسمینه هاشم ما در مورد پس ارتساک میسونده میوخیدات این رسیدگی بکنیم این دوست حالیم دایی نخارم سرایا میسی چولیشن سالخشی دادیو دا دفتان هیچو یانوبس بخانم سلسا تارین دوبا خب همونطور تان روگر چیچی؟ من مسئول آیات الله استان والده بولیوار ساتنوی بیست رادیسیه بی دوام گوید رو روگر چاریاتی سکانونی موید خوز رایت بشه اسلامیز میخیدوید رد کمانون تشه گوید لیا البته شگوز لیا تهیرانی دن مسامرت لگا مویزا خود مگرم اصد چیم توی واشی درخواست به غر چاوه روی ولی خب اسم خیداوس اوپیسی ها لورزاکمیس کاتی روملی چارگی چنوبس چایی گیت خی موسیوات گیت خواه هر ویچی هاشم خیلی با چون زویلی میگو بره بیار وارد بله چون پیر دا پیر گید گوی مرد مردون رو گرد کاتس ما کاتس زنم آقا سی مرد لیمید خاری چیم سول شن سالخشی زیناس علی آقا شما آره علی خوال غم تاوی سالخشی ها اینکه چه از باسو خیار عریس اینه که توی بخولمه چورتی میزنه خستی کشی درک کنه او ما از کنه آرویچی آشم راست سی مرد لیتکوی اونده ایچو دست زین از تو آره یا نمیخوابه امرالو گاچی وار من این سوال آرویچی هم که توی چادم ده گیندت میخویدت با این سوالات به کجا میخواید راجه کی هاشم آره اونده چاویده نخوام دیست محسن شگیزلیا کانچی موما زودو
10-იანი. ინსტრუმენტების 5-თან დევს. მადლობა. არაფრის. როგორ ხარ მოხსენ? კარგად ხარ შვილო? კარგი ბიჭი ხარ. ჰაშემ. ორი მოწმე მჭირდება. ერთი უკვე მყავს. ბიჭს დაველაპარაკებით. და ვკითხავ თუ ნახავ სორაია სახლში დაწოლილი. მას არ ესმის რაზე ლაპარაკობთ. რა თქმა უნდა ესმის. მოხსენ. არა მოხსენ. კარგი ბიჭი ხარ. ბარიკა. ხო ირო. ბავშვს ნუ გარევთ. ალიოღო? არ შეგვიძლია. ზანა. თუ ჩემი ცოლი შენთან უხამსად იქცეოდა, შეიძლება შენ მოგწონდა კიდეც. დაშარე ისლამი. ასეთი კაცი შეიძლება გასამართლდეს. და დაისაჯოს. მაზიმა ზოგ შემთხვევაში მას ქალთან ერთად ქოლავენ ხოლმე. ზორ მიკონა. მაჩე. მოხსენი როგორ იქნება მამამისი თუ გვერდში არ ეყოლება? ფსიქიატრიულ კლინიკაში აღმოჩნდება? ეს ანციხეში წავიყვანდი და მე მივხედავდი პირადად. მოხსენ გვითხარი. სორაიას ჩვენ სახლში რასაკეთებს? შენ გეხება ხოლმე? საკმარისია, შეწვიტეთ. შეწვიტეთ. სორაია შენს ლოგინში წובה ხოლმე? ამას რატომ აკეთებთ? ხუბიანა ასე არ შეიძლება. იზანები შარე ღმერთი გვიყურებს. დაიდარე უმბალა. მივინან ხოდა ამეჭირა. ჰაშემ გვითხარი, რომ სორაია შენს ლოგინში წובה. მას კარგი. არ ვიცი რას აკეთებს. შეიძლება მაშინ როცა ჩვენ სახლში არ ვართ. შეიძლება? ჩემიდან. ერთხელ მივედი სახლში და იწვა თავით კიოდა. რაღაცებს გეუბნებოდა არა? იმას, რასაც ადრე მე მეუბნებოდა. იმას, რაც მხოლოდ ქმარმა უნდა გაიგოს. წარმოგიდგენთ აჭარა ბეთკომი. აფარმო, რას ვამბობდი? ღმერთო. ღმერთო მაპატიე. ჩემი ცოლი კახპა. ბოზი. ოხეს კახპა ხარ. რატომ? ღირსება წამართვი. ღირსება წამართვი. შემარცხინა ჩემ სახლში. ჩემ საკუთარ სახლში. ალი გაუშვი. ფაშ გაუშვი. შენი საქმე არ არის, ჩემი ცოლია. ჩემი ცოლია. ეს სამარცხვინას აქციელია. ის ჩემი ცოლია. შენ დაცვას არ იმსახურებს. ეს კახპა მღალატობდა. შემოხეს. არ გცხვენია და რომ შეიკრიბეთ. თუ ხეჯალანე მიხეში. სხვა კაცებთან იყო. ვისთან? ფაშემთან ეძინა. იცის. ეს სიმართლეა. დამშვიდით. ჩუმად. ჩემ სახლში წავიდეთ. ალი, ხოლმე მე შენ და სორაია. ბიტა, იბრაჰიმი მოიყვანე. ამას ცივილიზებული ადამიანებით მომაგვარებთ. წავიდეთ. ბებერო.
ამ ამბიზგან შოუს ნუ მოაწყობ. ეს ჩემი და ჩემი ცოლის საქმეა. ამიტომაც ამ ხალხის წინაშე ჩემ სახლში წავიდეთ, რადგან ასეთი მნიშვნელოვანია. ნახეთ როგორ მიღალატა. ჩემი ცოლი ერთგული არ არის. ასეთ საქციელს და უჯელს ვერ დავტოვებთ. თავისი უნდა მიიღოს. ისე მოვლენების ეპიცენტრში ხარ. ახლა რა მოხდა? მიღალატა. ფაშემთან. ადრე ეჭვი მქონდა და ახლა ვიცი. გამოვიჭირე. სორაიას სიმართლეა? უღალატე? არა. რატომ იტყუები? ყველა მიცის. ფაშემთან ყოველ დღე მიდიხარ მასთან დასაწოლად. მან შოხი იტყუები. გათხოვილი ვარ. ასეთ რამეს ვერც ვიფიქრებდი. ამბობ რომ მიღალატა. ზუსტად როგორ? ბა. ერთმანეთთან ახლოს იდგნენ. და ჩურჩულებდნენ. დავინახე რომ ხელებით შეეხნენ ერთმანეთს. მეორე დღეს ისევ ჩურჩულებდნენ. და იღიმოდნენ. ეს სიმართლეა? ჰაშემს ვუთხარი რომ სარეცხს სახლში გავრეცხავდი და მე რე სადილის მოსამზადებლად დაუბრუნდებოდი. ერთმანეთს გაუღიმეთ. ფაშემი მოვიდა. ახლა სიმართლეს გავიგებთ. იმასთან ლაპარაკი, ვისთანაც მუშაობ, დანაშაული არ არის. კაცთან ლაპარაკი, დანაშაული არ არის. ღიმილი? ღიმილი კანონს არ ეწინააღმდეგება. ფაშემ. როცა შენ და სორაია ჩურჩულებდით, რას ეუბნებოდი? არ ჩურჩულებდით. განსაცმლის გარეცხვა უნდოდა. მერე დაბრუნდებოდა საჭმლის მოსამზადებლად. მერე დაწვებოდა. ეს არ მითქვამს. დაწოლის დრო არ მაქვს, სულ მუშაობ. ჰაშემ, ყურადღებით მომისმინე. პირდაპირი პასუხი მჭირდება. კი თუ არა. გაიგე? სორაიამ შემოგთავაზა რომ შენ სახლში უნდოდა დასვენება. კი. მითხრა. აქამდე როცა ჩემ სახლში იყო, სულ ჩემ საწოლში წვებოდა. ისეთ რამეს მეუბნებოდა, რაც მხოლოდ ქმარმა უნდა გაიგოს. ძრუილია. არც ერთი ზედმეტი წუთით არ დარჩენილარ. კარიც სულ ღია იყო, გეფიცებით. ჩამას რატომ აკეთებ? რატომ ამბობ ამას? მანზა შენი ცოლი მიყვარდა. შენ შვილს მოვლიდი. ამ კაცებ მომთხოვეს რომ შენთან მემუშავა. არაფერი გამიშავებია. ჰაშემ. კაცი რომელიც თავის ძოლს ღალაჩი ადანაშაულებს, მთელ სოფელს მის წინააღმდეგ განაწყობს. ასეთ დანაშაულს ვერ შევეგუებით. დარწმუნებული უნდა იყო. სიმართლეს ამბობს. სიმართლეს ვამბობ. ალის თვითონ მოუყევი. მოლა ჰასანსაც, თელმა ქალაქმა, ჯორიკნებაც კი იციან. მათ არაფერი იციან. იმას იმეორებენ, რასაც გაიგებენ. ეს არ ნიშნავს, რომ ეს სიმართლეა. დავინახე, რომ ჩურჩულებდნენ და ხელი მოკიდეს ერთმანეთს. არა, ვიღიმოდი, მე ყველას ვუღიმი. როგორც სოფლის იდიოტი. ყველა მიცნობს და მაფასებს. ამბობე, რომ ორსულად ხარ. რა? ორსულად? ცხრათვე მოიცადეთ და ნახავთ რომ არ ვარ.
سورایا سورایا اوری کاتسی به تو اتهام کالیس تویز دا دیدیس تویز اوغیرس کمیده باشی گادان اشاولیبس دور از شونات زناشوی مادری شگیز لیا او دان اشاولو با دامت گیچو من دامت گیچو روگر دامت گیچو او دان اشاولو با ایسی نیما دان اشاولو با ما تون دامت گیچو وقتی مرد روزا کاتسی تاویز سوزا دان اشاولیبس کلمه اون ده دامت که چو سودان شاولو با اسیتی چسیا میارم خریب تو کالی ادان شاولیبس تاویز کمارت کلمه اون ده دامت که چو میسی دان شاولی گیس میس او چخا دیا قویلا کالی دام نشاویه ده قویلا کاتسی او دان شاولو با اسیارا گاچو مگزلینا مشورتی نزیرالا ابراهیم ارتمنیت مطلی چخوره با اویت سنوبت می ورمو مدغوه با شد کمونه با ایم گوگوز گامو رو مزازی دکارزینی با اونده هارا دانش آولی مخدا سریو زولی دانش آولی دانش آولی کمریز مامی سادا اوری واجیز مطلی سوپلی سینا آغندک کلی اسلامی سینا آغندک های رخت با اخلا چاوال تا ساکمیز میبخیداو رخت با ابراهیم مگه مگو شوارم تکوین تنویقو اخلا کات سبس کرپس چه خود ریستویس کی باش؟ مستان ارتد ویناریس علی رد کما اونده؟ علی ادا میسی مگو بربی دوستای علی شنی اوری به واجیده مرتزا مرتزا رمزانی پدارم مامه چه می؟ قویل پرزی دتن خونده براست که دست قدین همه مرد قویل کاتی اسه ایزمس او دسمه چون داود سوی ورد؟ شم سیتت خلی شیر تدرتی دست جا رازت مورالوری دن شاولیس توسی غنمه جاری من ساسو گدوی بروی سامو شاوی ایقا اخلاس خوانه ای رد خده با اون ده دایی سوانو بیا مال دو برونده بی شاوی چادری را دم موی خویه ما پا دیه ها را پیدی میگولی سخمیه ویت سیر اصد پیک رو شاوید واقعی آرد دام نشاوید دام نشاوید دام نشاوید دام نشاوید
بطانو سلام زن مولا حسن مگم آمدنه نصف مولا حسنه ات خوز خیلی موعده رو چه میخیل موتره اونده؟ دیخ زاویدید سرپت را گدت خودیس دروار عریس زاویدید میتخاری اونده زاویدید ساد ارت من کنه خوز ارت پولی گوکس ارت ساچی اپیره بین روم چک کلون گایگه سرپت داو داو گچردی سادی ارگا چرده ساد میدی خر تاوی دا گوانه به اکتن میو دیورد برساد ورد سخوالد ماینس میخزیه تاوی سس تاوی دن مو میشارد اودس میشنس اوپروس شو ساچوک ماتی چند چه میشوله بیکنم یه شندگی دایت ساویر سینچ اخوام خلو دام از اکس میشنو با آره نروی اولو رو تا گایی زرده بین چمز موقعی یه چوری بار مینده چمز گمورت خوینه دکش سرایی سی مرتلس اوچیل بود موقعی ویلس موقعی
თელს მსოფლიოს გავაგებინე. სას ახლავაკეთებ შენინება ხოს თოს ძალა მომეცი გავაგრძელო დამეხმარე სწორად მოიქცე დუროსტი ანჯომადა მაგრამ თუ შენ სურვილზე წინა აღდგება ნიშანი მომეცი რომ შევჩერდე მიტერსი შენია სიგდილის არა. არ მინდა ქვებით მოუკვდე. ტკივილის მეშინია. ტკივილის. დედა, დედა, რატომ უნდა მოკვდე? არ უყურო შვილო. ამ საქმესთან საერთო არ უნდა კონდეს. ჰაშემთან რასაკეთებდი? ჰაშემთან არაფერი ჩამიდენია. Мама сейчас сумда тавидан момишорос. Кацурат моикеци сулело. Бенджа. Шуйло, цирпасо. Бия, бия. Бия, бия. Дай чеки. იტირე რამდენიც გინდა. ლალაილოილო გოლეფუნე დლოღაშა როკინ ხუნე ლალაილოილო გოლეფესტე Sero daro berhut baste Garibenis turodushman Turodushman hamin duste Akarien მოიქეცით, გთხოვთ, წესიერებას ნუ დაკარგოთ ღვთისგულისათვის. წარმოგიდგენთ აჭარა.com
سورایه منو چخری پس از بر گزلو ادیانی گارچوی شمدگ و رعایت گاناچنی گاموئیتانید شرعی رای ارتخمت شده که شما مجازات بشی و مجازات گاناچنی سیکدیلیا سیکدیلی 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 სამართლიანობ ამოიტ ხოს რომ დღეს მოტაბიყ ბო ყავანინ შე კუპაიში სიკდილი დაისაჯო ემრუზ დარი მაჰალ ედამ ბეში ამ კალმა ჩვენი სოფელი შეარცხინა. თავისი ცოდვებისთვის უნდა მიეზღოს. თითო ქვით. რომელსაც ისვრით. თქვენი ღირსება ამაღლდება. ჯროფაჩე, ას დასრაფთამონ რო და ხოდემონ ბერნიგერდონი. მოგესალმებით ყველას. სალამ. შუა დღე მშვიდობისა, ქალბატონებო და ბატონებო. Der Scharschen. გავიგეთ, რომ თქვენ სოფელში ვაჭრობის დღეა. Gordi, Bosfat. და თქვენს გასართობად მოვედით. Nim Sergarm, Baba Chehatan. დამღლელი დღის შემდეგ. Kastiki Karro. დია, ყველანი მოდით. ბავშვების ჩათვლით. ვერ ხედავთ, რომ დაკავებულები ვართ. უკან დაიხიეთ. Prim. Prim. ლოცვების შემდეგ ახლოს ვიქნებით. სარგარმი და ჩვენს წარმოდგენაზე მოდით. ბარე ეთამაშა. დამნაშავე წამოიყვანეთ და წამოდით. მოვიდა. ჩადრი მოხსენი. ანგარ ვიტირებენა. თამგე შენ სარიტირო. დააკო თელი ძალითი ლოცე. ბუჯუდე დააკო. ხოდე ღმერთი და 64 გეღოდება. ჩვენ თვითონაც ილოცე. Я. გამოდი. Я. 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 Сорая. Сорая Ману ჩехრი. اگر صحبت را میتخما تو گیندا خودت بگی
ახლა შეგიძლია თქვა. უკანასკნელი შანსი გაქვს. როგორ შეგიძლიათ ამის გაკეთება? თითქოს არც მიცნობდეთ. მე სორაია ვარ. თქვენ სახლებში ვიყავი. საჭმელს გიყოფდით. მეგობრები ვიყავით. როგორ შეგიძლიათ ასე მომიქცეთ? თქვენი მეზობელი ვარ. თქვენი დედა. თქვენი შვილი. თქვენი ცოლი. როგორ შეგიძლიათ ასე ვინმეს მოიქცეთ? ღვთის კანონია. ღმერთი დიდია. ღმერთი დიდია. დაიფარეთ გოგოებმა. კარგად. ბასე, საკმარისია, გაიწიეთ. ბასე. მორტეზა, გინდა რამის თქმა? ابراهيم من چه حرف راوند اوت کوا من بخت برگشته این دختر چه میشولی اگر არის من پدر میسی ماما اگر وار დაწቀبولی საქმე ბოლომდე მივიყვანოთ بس علی نصر بگی მოშორდი აქედან. პარო ქენო მოზაემ ناشო. მე ჩამკოლეთ მის მაგივრად. მას პატარა შვილები ყავს. მე დავიკავებ მის ადგილს. გთხოვთ იბრაჰიმ, მე ჩამკოლეთ. ზარაი მოზუ გაიწიე ზახრა. პარო ქენო შენ არაფერ შუაში ხარ. გთხოვთ იბრაჰიმ, გემუდარები, ყველაფერს გავაკეთებ. ჩქარ ვერაფერს გააკეთებ. იბრაჰიმ. იბრაჰიმ. Thank you.
კიდევ ერთი მომეცი. ღმერთო დამეხმარე. მოუკლათ ეს კახპა. დაბახშ. იბრაჰიმ, ეს ნიშანია, ქვები არ ხვდება. ღმერთმა იცის, რომ უდანაშაულოა, რამე გააკეთე. გააკეთე რამე. خونوادت رو سوا کردی نارو خیلا پری کرگا دا میمیو خیداف میرسم نبیچوره با کلیله با ბიჭებო დაზარი ღმერთისთვის بزنش بزنش
Кестроле. Чаколе. ეს კახვა ისე უცოცხალია. ქვები აიღეთ. Thank you.
شکر بذاریم خداوند قادر متعال را. لا اله الا الله. ყველა ფერი დამთავრდა. ებრაი. ხუდა ღმერთი გაბატია დღეს რაც შეიძლება. დაკრძალვის უფლება არ მოგცეს. We took her body. მისი გვამი წავიღეთ და მდინარესთან მივიტანეთ. In the town. ქალაქში they were ღესასწაული იყო. ეს გუშინ მოხდა. ეს დღეს დილით ჯერ კიდევ გათენებამდე დინარესთან დაუბრუნდი და დავმარხე ის, რაც მისგან ძაღლებმა დატოვეს. იოლო. აქ კოფი ხარ? მანქანა მზად არის. მადლობა. რა მოხდა? არაფერი, მანქანის დასაყვანად მოდის. ასე უბრალოდ ვერ გაუშვებთ. ჯორ მიმორცაჩებნა. არაფერი ჩაუდენია. ჟურნალისტია, მწერალი. ასეთი ამბების აზღარს არ უნდა გაცდეს. უნდა გავიგო ზაჰრამ რა მოუყვა. ზადიყავით. რა მოხდა? ცოლი არ უნდა მოგეყვანა? ქორწილი არ იქნება. мама მისი სიკვდილით დასაჯეს. ეს ძალიან მინდოდა. მაშინ ეს ყველაფერი რისთვის მოხდა? ტყუილად? ყოვილის თქმა მაიძულეთ. ქალი არაფრისთვის ჩაქოლეთ. რას ამბობ? მე მუქრებოდნენ. მითხრეს რომ ჩემი შვილი ობლად არჩებოდა. ყველაფერი ტყუილი იყო. თავი დამანებეთ. ასე მომიყურებ.
შენი ღებდი მონაწილეობას. ეს სიმართლე არ არის, მომატყუე. მოგოფთი მამაც. რა თქვილი? სოფლის თავი შენ ხარ. შენ ჩაატარეს ხდომა. არ უნდა გაუშვათ. იმედი მაქვს ზაჰრამ ბევრი დრო არ წაგართვა. სულაც არა. ძალიან ბევრს ლაპარაკობს. დიდი წარმოსახვა აქვს. ასე არ არის იბრაჰიმ. დიახ. ზოგჯერ ძალიან რთულია მიხვდე ვინ არის მართალი და ვინ ტყუანი. ეს თქვენ გადაწყვეტეთ ბატონებო. სად გეჩქარება? ჩანთაში რა გაქვს? უკაცრავად? ფული უნდა გადავიხადო. ესო უკვე გადაიხადე. ამნონ. ვერ გაგიშვებ. ინჯიბერით. რაზე მელაპარაკები? იზი. ჩაწერე? ეს ჩემი საკუთრებაა. აქ კერძო საკუთრება არ არსებობს. უცხოელებს სოფლის საქმეში ჩარევის უფლებას არ ვაძლევთ. უცხოელი არ ვარ. კეპე. როგორ ვედავ? ალეკე. უახლოეს განყოფილებაში გიჩივლებ. მეავლინ პოსედოლეთი კერესიდამ შოკოევ კონამ. რაც გინდა ის გააკეთე. ჭირეთ. ბეგერეშ, ჯოლაშა ბეგერინ. ხალხო ხოცადი. და შე? მე მის შვილებს მიხედა. დავშული ვერაფერს ვიზამ. ზია გოასმა და ხა. ასე ძალიან უაწვევი. ის! ბეგერინ. გაიწიე. იბრაჰიმ, რისი გეშენია? მაგე ხოდენ არ სამართალი აღდგა რა? ესე. ხოდო ღმერთი რომელიც მიყვარს დიდია. ალლაჰ აქბარ. ჩვენ სოფელს არ უნდოდა. მაგე ქვეყნისთვის მაგალითი ყოფილიყო არა? ახლა მთელი მსოფლიო გაიგებს. არი დიახ. ხაბარი მთელი მსოფლიო გაიგებს აქ რა მოხდა. არი დიახ. ხაბარი მსოფლიო გაიგებს. დუნია მირესე. ირანელმა ჟურნალისტმა ფრაიდუნს ჰაჰებჯენმა სორაიას ჩაქოლვა გამოაქვეყნა. წიგნი მსოფლიოს ბესტსელერი გახდა. ყურადღება ირანში არსებულ ქვებით ჩაქოლვის ტრადიციასა და ქალების უფლებების არარსებობაზე გამახვილდა. ოფიციალური უარყოფის მიუხედავად, ადამიანების გაურკვეველ რაოდენობას, განსაკუთრებით კი ქალებს, უამრავ ქვეყანაში ქვებით ქოლავენ. ეს ნამდვილი სორეია მანუ ჩეხრის ერთადერთი გადარჩენილი ფოტოა. ფოტოზე ის 9 წლისაა. ფილმი გახმოვანებულია აჭარა.net.com-ის მიერ.